Marika Bakuradzis gathavisuflebis shesakheb intelektisa da Artanudzis damphuznebeli socialur kselshidze tsers Buba Kudava Gushin informirebuli ariqo dges ki amtkiseps rom gadatsqvetilebas kavshiri telekompaniya imetdan ar aqs. Kudavas pasukhobs Marika Bakuradze gantskhadebebs Manchi Gabelia gagvatsnobs. Ziuat cu arăt chiar este un gaz sau breba gata usuple bicișem de când a xobit drina xevarșii. Şeu zelit tuşeitele ba amasă televizia. Comentarii dar cu asuinei din cum condamt stelobaram ciagonişne oficialuri. Interviu de manuari ganet xada magut eram dres miusole gaut uca gamam semlobis opişim. Tauri redactori gamam semlobis cunten sau varşii principşii. Igi vesime arab da is mudmi urajimşii. Mixin darom arsurs telecompaniei meten raime tipis comunicatia. Tumte cun gonişte bis gasta şukebla tarmi usular terse obskit xobit. Საფუძვლიანი ვარაუდები მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილების დისკრიმინაციულობაზე და ამის დაზუსტება გსურდა. Კვარცხელია ფიქრობს, რომ კითხობს პასუხი გასცა დამფუძნებლის პოსტმა, რომელიც სოციალურ ქსელში დაიწერა. ბუბა კუდავა ამბობს, რომ გათავისუფლებას არ ჰქონია კავშირი არხთან ან არხის სარედაქციო პოლიტიკასთან და ჰქონდათ რაღაც გარკვეული ტიპის უკმაყოფილებები. Ჩვენ გვინდოდა ზვიად კვარცხელიასთან ეს დაგვეზუსტებინა, რა ტიპის უკმაყოფილება იყო და თუ ჰქონდათ ამის თაობაზე მათ კომუნიკაცია მათთან ოფიციალურად დასაქმებულ მარ Capacurazestan, tumca, eschitrobi, dar ce ai să uchitrobi, tradgan pasul hebi, armii cu ea. Metal armida, canon. Imedistan am șramo se heba, sakme, romelțica, tau și suplet. Oricurit adrea, măsținut, schodat, cueni posti. Aristuara, amis mizezi, romis imedicim ușa. Samum se mobistam puțin belma, cam uhata tau și azrida, tața era mișe se heb. Armida imedis televizia asta în comunicație am etat să dau. Când gapt chile boli cau, dați rămuc ma copilul îi cau, mi-ți tânem șramul, bine ai cine să arcând am să imedis cine apiro, ba gardat cu ni postisă. Imart pirada tarana eris aramac, imedhan ce mi tânem șramul biscat spate și așa că ti dihania tsnobilia. Imedis televizia asta, chem წმინდაცხლის სილისამება თითქოს გამომცემლობის მენეჯმენტის ეს გადაწყვეტილება თავისთავად სამართლებრივი ჩარჩოს ფარგლებში მოქცეული. Რაიმე ფორმით დაკავშირებული იყოს ტელეკომპანია იმედის სარედაქციო პოლიტიკასთან და მარიკა ბაკურაძის იმედში მუშაობასთან. ზოგისთვის კომუნიკაციის ფორმა ელექტრონული მიმოწერა აღმოჩნდა მიუღებელი. არ დაუმალავ ჩემს საკურატორო სეგმენტებში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებისას ასეთ ფორმას ნაკლებად მივმართავ. ფორმა არ მოეწონათ და საპასუხოდ ურთიერთობის როგორი ფორმა აირჩიეს. უაპელაციო დაბრალების ლოგიკით აბა სხვა რა მიზეზი უნდა ყოფილიყო იარლიღების, მიკერების, საკითხში გარკვევის გარეშე საჯარო და პირადი შეურაცხყოფის, ტელეკომპანია იმედის შეკვეთილი კამპანიის დაგეგმვა ატაცების. Მას ფორმა არ ყოფილა თქვენთვის არსებითი. Catausuplepudan meore dres, Marika Bakuradze, aux sunt tauri, kitho, ratom armohta, comunicația, mastan tu condat, raimeti pisukma opileba, an ratom mohta, ampormit misi catausupleba, rodusat telt, risgan molobaši, kegmaudne, samușau cu irasat, risbolos miro, esemeșet robine baromis, agar mușaupta, kaumcemloba, intelectisa, intelectada, art anuci, daux, drogurt, strungursnis, kansa cu trebuie tu samart lobis gansta, tumca, kithoebi, arok telecompania imediat. Stanem Shromlebs, mis producer, SSV, Telec Amkhoneb, Shromlebs, Ambobendrom, Amkholopers, Pasuk, Semsuet, Kwarat, Helias, Mier, Orikuris, Sintacarili, Posti, Rodisat, German. Facebook-ის საშუალებით ბოიკოტი გამოუცხადა ტელეკომპანია იმედს, მერე კი არ დააყოვნა და გაათავისუფლა მარიკა ბაკურაძე სამსახურიდან. Ეს ყველაფერი არის აი ამ ერთიანი გადაწყვეტილების მიზეზი, რომელიც არის ბოლო პერიოდში გაცხადებული ტელეკომპანია იმედის მიმართ გამომცემლობის მხრიდან. Ერთადერთი არგუმენტი, რასაც გამომცემლობის მხარე დღემდე აფიქსირებს, ეს არის მათი უკმაყოფილება ჩემი რაღაც მოუცლელი რეჟიმის გამო, რომ ისინი ჩემი მუშაობის ხარისხით არ არიან კმაყოფილი. Magram, tu ასეა, ეს ხომ მე უნდა მწუნოდა ვთქვა, ან შემჩნეოდა ჩვენი მუშაობის გრაფიკს. Უსამართლობის განცდა არ მინდოდა დარჩენილიყო არც ჩემი მიმართულებით და ჩემ შემთხვევაში თუ განვაზოგადებთ ამ თემას, არც ერთი მიმართულებით. Და ამის ერთ-ერთი მაგალითი არის თავად
buba gudavas. Şemtxova ori randomime tsilis tsin, memgoni 2017 iqo tu artsdebi, rodesats tavat gatavisuples khelnatserta eronuli tsentridan mets ver veguebudi mashin mis amusamartlo gadaqvetilebas mis tsinaqdak da videki aktsiaze chveulebri da vaprotestebdi telekompaniya imageit mushaobdi da videki aktsiazets khelnatserta eronuli tsentris ezoshi da rodesats rogorc mas vitsavdi ise shemizle da vitsva tvkat qela visats me miwichnev ro usamartlo gadaqvetilebis sqverplia da uko chemi tavits me aravar politikorat aktivuri adamiani amito chemtvis absoluturat moulodneliqo es politikuri ganzkhadebebi da tavdasxmebi chemi misamartit bolshevizmshi mdebden brals mashin rotsa mteli chemi ojakhi soret am rejimtan brzolas shemdeg devnilobas da ase shemdeg sheetsira tu sheedzeba itkvas da am periodshi iqnen adamiani romlebits ekha dges demokratebi arian mdidrdebodnen da tsarmatebebs aghtsebden am brzolis periodshi da qvelaze mtavari da qvelaze mnishnovani rats aris es ar sheqda me megona es ragatsnairat gatsherdeboda magram dges vatqob ro imedis qvela tanamshromeli ari mizanshi amoghebuli chven am gamomtsemlebtan tslebis gamalobashi tanamshromlobdis ditsilad marikas da სახურება იყო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოდ გვაწვდიდა არტანუჯის და ინტელექტის მოღვაწეობის შესახებ ინფორმაციას და შესაბამისად ჩვენ ვიწვევდით ეთერებში და არასოდეს მათი მხრიდან დისკომფორტის შესახებ რაიმე ასეთი გაჟღერებული განცხადება არ მოგვისმენია. ეს ბოიკოტი ზვიად კვარაცხელიას მხრიდან ტელეკომპანია იმედის მისამართით იყო ინფორსირებული შეტევის ნაწილი ჩემი აზრით, რომელიც ამ ბოლო დროს დაიწყეს ცალკეულმა პოლიტიკურად ანგაჟირებულმა ადამიანებმა ამ ბატონებს ბუბა კუდავას და ზვიად კვარაცხელიას თავის მართლება რომ მარიკა ბაკურაძე სამსახურში არ ვიცი იგვიანებდა თუ ვერ იცლიდა სამსახურისთვის ეს არ გაუვათ არ გაუვათ იმიტომ რომ ჩვენ ვსჯელობთ ფაქტებიდან გამომდინარე ამ არხზე ჟურნალისტები რომლებიც მუშაობენ ალბათ არიან ყველაზე თავისუფალი ჟურნალისტები ქართულ სინამდვილეში და რატო თუნდაც განურჩევლად იმისა მე ხა კანონის განხილვას არ ვაპირებ, მაგრამ რამდენიმე ხნის წინ, როდესაც აქციები იყო, ამ არხის ჟურნალისტებიც იყვნენ, რომლებიც ამას აპროტესტებდნენ. და ეს რომ რომელიმე სხვა ტელევიზიის ჟურნალისტს გაებედა, რომელიც სულ სხვა დამოკიდებულებით იყო, ხვალ ალბათ არ ვიცით ეს ჟურნალისტები ამ არხზე დარჩებოდნენ თუ არ დარჩებოდნენ. როგორ შეიძლება აი ესეთი დამოკიდებულება ქონდეს ისეთ უბოროტო არსებას თუ როგორიც მარიკა ბაკურაძეა, თუმცა ასეთი მაგალითი გვანახებს მიდგომას, თუ რა შეიძლება იყოს ხვალ ასეთ ადამიანებს ძალა უფლება რო კონდეთ ხელში. მარიკა ბაკურაძე გამომცემლობა ინტელექტისა და არტანუჯის თანამშრომელი იყო 15 წლის განმავლობაში. ეს თანამშრომლობა დაიწყო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ის არ მუშაობდა ტელეკომპანია იმედში. ახლა კი ფიქრობს, რომ გათავისუფლების მთავარი საფუძველი გახდა ის, რომ არის ის ამარხის ერთ-ერთი სახე. რაც შეეხება სამართლებრივ პროცესებს, ჯერჯერობით სამართლებრივ დავას არაპირებს და ამბობს, რომ მთავარი იქნება მორალური ვერდიქტი, რომელსაც საზოგადოება გამოიტანს. Pirdapir eterşi mançı gabeliye saubrobda.